Batumşi Mikhail Saakashvili'sin mkhardamjar saprotesto aktsiyaze ganvitarebul movlenebs ertiani natsionaluri mojdraobis tsevrebi ekhmaurebian. Isini demokratiis fiaskod miichneben gushindel movlenebs da amboben rom martvel partias aghizianebs im khalkhis raudenoba, romelits kveqnis mesame prezidentis tavisuflebas itkhovs. Dres ქვეყანაში ჩვენ გვაქვს დიქტატურა, სადაც თავისუფალი აზრის გამოხატვა არ აქვს, ეგრეთ მნიშვნელობა აჭარაში იქნება, ბათუმში იქნება, ქუთაისში იქნება, თბილისში თუ სხვა ქალაქში საქართველოს ტერიტორიაზე არავის არ მისცემენ თავისუფლად აზრის გამოხატვის საშუალებას. ეს არის დემოკრატიის სრული ფიასკო, მით უმეტეს იმ ვითარებაში, როდესაც ქვეყნის მესამე პრეზიდენტი არის მისი ჯანმრთელობა უკიდურესად რთულ ვითარებაში. მოთხოვნა იყო ერთადერთი და ლეგიტიმური მოთხოვნა, მიეცეს შესაბამისი საშუალება მკურნალობის საქართველოს მესამე პრეზიდენტს და გათავისუფლებული იქნეს ის უპირობოდ საჯარახსულების დაწესებულებიდან. რო ქართულ ოცნებას უკვე ძალიან აღიზიანებს იმ ხალხის რაოდენობა, რომელიც მიხეილ სააკაშვილის თავისუფლების მოთხოვნით გამოდის. დღეს ხელისუფლებაში ყოფილი პარტია პირდაპირ ასრულებს რუსულ დავალებას და მისი დავალება და პირდაპირი შეკვეთა არის, რაც შეიძლება მალე მოხდეს ხეილ სააკაშვილის ფიზიკური ლიკვიდაცია. 22 ადამიანზე მეტი არის გუშინდელ აქციას დაკავებული, ის ადამიანები, რომელიც მოითხოვდნენ მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებას და ქვეყნის თავისუფლებას რუსული პარტიისგან.